ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია შემოგვიერთდა. ჩვენ ვისაუბრებთ საგზაო უსაფრთხოებაზე და ინფრასტრუქტურის მოგვარების აუცილებლობის საკითხებზე. დილამშვიდობისა ირაკლი, მადლობა რომ გამონახეთ დრო. რამდენად უსაფრთხოდ მოხვედით ჩვენამდე? იმედია უსაფრთხოდ, იმიტომ რომ თქვენ წინაშე ვართ და სადვართ ვისაუბროთ. მიხარია. ამ საკითხებს მიუბრუნდებით, ბევრი შეკითხვა არსებობს, თუმცა მანამდე მინდა აქტუალური თემით დავიწყოთ, ირაკლი. ბოლო დროს განსაკუთრებით სოციალურ ქსელში ვხედავთ ჩვენ ამას, ასე ნათლად, საზოგადოებაში და ჩვენს რეალობაში განვითარებულმა მოვლენებმა რაღაცნაირად გააქტიურა ეს განწყობები ჩვენ ყველას ვეპატიჟებით, გარდა იმისა, რომ ერთმანეთს მოუწოდებთ ჩვენ არტადეგები გავატაროთ ჩვენს ქვეყანაში, ასევე მოუწოდებთ სხვა უცხოელ ტურისტებსაც, რომ ჩამოვიდნენ, გაიცნონ, დაათვალიერონ, დაისვენონ ჩვენს ქვეყანაში. რამდენად ვართ ჩვენ მზად ამ ყველაფრისთვის, რამდენად უწყობს ჩვენი რეალურად ხშირ შემთხვევაში მოუწესრიგებელი გარემო ხელს, რომ უფრო მეტად განვითარდეს ტურიზმი ჩვენს ქვეყანაში. თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემებს? მოდით ჯერ გლობალურიდან დავიწყოთ, ზოგადად რა მდგომარეობა არის, ანუ საქართველოს ვისაუბრებდეთ. ანუ მსოფლიო ტურიზმის ასოციაცია, რომელიც არის გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, მან ჩანაწერები გააკეთა 2018 წელს და თქვა, რომ დაახლოებით 1.4 მილიარდი ტურისტული მოძრაობა დაფიქსირდა მთელ მსოფლიოში. აქედან საერთოდ უმეტესობა, სიკვდილიანობა და დაშავებულობა, რაც გამოწვეული არის ზოგადად ტურიზმში, პირველი ადგილი უკავია საგზაო უსაფრთხოებით გამოწვეული მდგომარეობა, როგორც არის ეს შეჯახებების შედეგად, ანუ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევებით. დიდი ალბათობით, ალბათ საქართველოშიც ჩვენ კი გვაქვს სტატისტიკა და ვიცით, რომ 2018 წელს გარდაიცვალა 459 ადამიანი და 9000-ზე მეტი დაშავდა. თუმცა სამწუხაროდ არ ვიცით აქედან რამდენი იყო ტურისტი, რომელი ქვეყნის მოქალაქე იყო და ასე შემდეგ. თუმცა მათ შორის აუცილებლად იყვნენ და იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვთავთ გადაცემებს სხვადასხვა არხზე, ხშირად ვხედავთ, რომ დაშავდა უცხოელის მონაწილეობით და ასე შემდეგ. ამიტომ თვითონ პირველ რიგში აღრიცხვიანობა უნდა იყოს, თვითონ ქვეყანაში უნდა ვიცოდეთ ზოგადად რამდენი ტურისტი შავდება, რამდენი ტურისტი სად გადაადგილდება. მაგალითად მე გეტყვით, საბერძნეთში მოხდა ესეთი 2018 წელს სპეციალური კვლევა ჩატარდა, სადაც უშუალო ტურისტებს სპეციალურ კითხვარებით ნაწარმოეს კვლევა და შედეგები იყო, როგორი თქვა, რა მოწონდათ მათ, გზის რა ნაწილი არ მოწონდათ, სად უფრო ხშირად მოგზაურობდნენ, ანუ რომელ ქალაქში, ვთქვათ, მოწონდათ თუ არა პოლიციის ქმედება აღსრულების კუთხით, მოწონდათ თუ არა მძღოლების ქცევა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი კითხვა იყო. კითხვარი რაღაც არ შემხვედრია. არა, ესეთ რამ საქართველოში არასდროს არ ჩატარებულა და კარგი იქნება თუ ჩატარდება. რადგან როგორც ცდილობთ მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრი ქვეყანა უკვე ეკონომიკური მაჩვენებლის დას ტურიზმის ცდილობს, მით უმეტეს საქართველოც არის ტურისტული ქვეყანა და გვინდა ამ პოტენციალის განვითარება, შესაბამისად უნდა რაღაცნაირად ეს სფეროთ დავხვეწოთ და უნდა მოვაგვაროთ. რაც შეეხება თვითონ საკითხებს, ეს მრავალი შეიძლება იყოს ტურისტ სამიმართებაში, მაგალითად ის რომ თუ საგზაო უსაფრთხოებაზე ვისაუბრებთ ტურიზმის სფეროში, პირველი არის ზოგადად ინფრასტრუქტურის პრობლემები და გაუმართავება გზის. ჩვენი საქართველოს თაგორიანი არის ადგილი, ვიცით, ანუ მაღალმთიან რეგიონებში უფრო ტურისტული ნაკადების უფრო მეტი დინება არის, შესაბამისად არის ადგილები, სადაც არ არის ეგრეთ წოდებული შემაკავებელი ჯებირები და როცა ჩვენ ხშირ შემთხვევაში, ანუ თუ ვთქვათ და ადავარყოთ საგზაო წესებს, დიდი ალბათობით შეიძლება გადავარდეთ მაღალი ადგილიდან, ხო? ირაკლი, მაპატია გაწყვეტინებთ, მაგრამ აუცილებლად მინდა ამ თემას შევეხოთ და არ გადავახტეთ. როდესაც ტურისტების უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, აქ კიდევ არის მეორე საკითხი. ძირითადად ტურისტები, რომლებიც მოძრაობენ ხოლმე არაქართული ნომრებით, არ დადიან ისე, როგორც საჭიროა, იმიტომ რომ მათ არ მისდით ჯარიმები, ვერ აჩერებს, ხშირ შემთხვევაში არ აჩერებს პოლიცია და ამ კუთხით დიდი იმედი მაქვს, რომ რაიმე წინსვლა გვექნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არაქართული ნომრით მანქანა შემხვედრია, რომ არანორმალური სიჩქარით მიდის და არც ჯებირი ჭირდება და არც აი ზუსტად მაგამდე მივდიოდი. მოდი მაშინ რახან ამაზე დავიწყოთ ყველაფერი პირდაპირ ვიტყვი, რომ ტურიზმის განვითარებისთვის არის რამდენიმე საგზაო უსაფრთხოების კუთხით რომ განვითარდეს არის რამდენიმე ეტაპი, მაგალითად უპირველეს ყოვლისა ქვეყანაში ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება უნდა იყოს, ასევე ის კომპანიები, რომლებიც თქვენ იცით ალბათ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ავტომობილების გაქირავების სერვისი ტურისტებისთვის, ხო? ის ტურისტი აუცილებლად ის კომპანია, რომელიც ავტომობილს აქირავებს, პირველ რიგში ეს ავტომობილი უნდა იყოს მაღალი სტანდარტის, ანუ უსაფრთხოების თელერგის სისტემები უნდა იყოს უსაფრთხოების ღვედით ბალიშებით და მთელი სისტემებით აღჭურვილი.
ხოლო როცა აძლევს ავტომობილს უკვე აქერავებს ტურისტისთვის სპეციალური უსაფრთხოების რაღაც ნორმები, სტანდარტებით რაღაც პატარა კითხვარი უნდა მიცეს, ან წაუკითხოს პატარა, ესე რომ ვთქვათ, შეიძლება კანონმდებლობის რაღაც ამონარიდების მისცეს საინფორმაციო ბუკლეტი, სადაც კონკრეტული დარღვევებისთვის სანქციები იქნება დაწესებული. ხოლო კომპანიები, რომლებსაც უშუალოდ ტურისტები ჩამოყავთ და მათ საკუთარი, ესე რომ ვთქვათ, მიკროავტობუსები ყავთ ან ავტობუსები, ეს კომპანიები თუნდაც ცდილობენ, რომ ის მძღოლი იყოს აუცილებლად პასუხისმგებლობით მოკიდებული ამ საკითხს, როცა ტურისტების გადაადგილება ხდება მის ავტობუსებში. ვინ აკონტროლებს ირაკლი ამათ? თუ გაქვს ინფორმაცია. ამ კუთხით არ კონტროლდება, უბრალოდ თუ არის კომპანია, რომელიც სოციალურ პასუხისმგებლობას იღებს თავის თავზე, შესაძლებელია, რომ მან უფრო მეტი რამ მოთხოვოს მძღოლს და ertsulovneba ესე იგი და მეტი არა. და ამ კუთხით ჩვენ თუ გვინდა რომ განვავითაროთ ტურიზმი, აუცილებელია სპეციალური გაილანების შემუშავება უშუალო კომპანიებისთვის, რომლებიც ავტომობილებს აქერავებენ, რომლებსაც ტურისტები ჩამოყავთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმ უცხოენობრიან ავტომობილებს, რომლებიც საქართველოში შემოდიან, სამწუხაროდ არის პრაქტიკა, მე ამას პირდაპირ ვიტყვი, რომ გასულ წლებში, ვთქვათ, ქართული სანომრენის ავტომობილი როცა მოძრაობს და ხედავ რომ ვიღაცა გვერდიდან გისწრებს უცხოენობით შენ ჯარიმდები და ის არ ჯარიმდება, ცოტა ცუდი ტონია, ანუ არ შეიძლება რომ რაღაც დისბალანსი იყოს კანონმდებლობის დაცვაში, ხომ? ამიტომ მნიშვნელოვანი არის რაღაც რეგულაციების მოფიქრება, მით უმეტეს უკვე ზაფხულის პერიოდი იწყება და ჩვენ ველოდებით ძალიან დიდ ტურისტულ ნაკადს და მით უმეტეს ზღვიან რეგიონებში, საზღვაო რეგიონებში შესაბამისად უნდა შეიცვალოს რეგულაციები და აუცილებლად ის ადამიანები, რომლებიც გადმოკვეთენ საზღვარს უცხო სანომრე ნიშნით და დაარღვევენ, ან ჯარიმა უნდა გადაიხადონ გასვლისთანავე და ამ საკითხზე მუშაობთ? ამ საკითხებზე გქონდა, რა თქმა უნდა, ჩვენ საუბარი თვითონ საპატრო პოლიციასთან და შინაგან საქმეთა სამინისტროში არის მსჯელობა, თუმცა ჯერ გადაწყვეტილება არ არის მიღებული და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ კუთხითაც რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, რადგან ტურიზმის განვითარება თუ გვექნება, ხოლო ადამიანები დაიღუპებიან, ეს უკვე ცუდი ტონი იქნება საქართველოსთვის და შეიძლება ის ტურისტი, რომელმაც უკვე დაზიანება მიიღო და წავიდა თავის ქვეყანაში, შეიძლება საერთოდ არ ურჩიოს თავის მეგობრებს. შეიძლება კი რომ არავითარ შემთხვევაში არ ურჩიოს. ამიტომ ძალიან ბევრი კონკრეტული პრობლემები არის, ისი ეტაპობრივად მოგვარებაც აუცილებელი არის. კიდევ არის ესეთი რაღაც, ვთქვათ, თუ ტურისტული კომპანია ჩამოიყვანს ადამიანებს და მაღალმთიანი რეგიონი იქნება თუ ეს არ აქვს მნიშვნელობა. დაბლობზე გადაადგილების დროს მას სპეციალური ინსტრუქტაჟი ჩაუტარონ უშუალო ტურისტებს, უთხრან და ურჩიონ თუ როგორი ფერის, ანუ ღია ფერის ტანსაცმლით გადაადგილდნენ, მოიხმაროს სპეციალური ამრეკლის საშუალებები, რადგან ჩვენთან როგორც მსოფლიოში ყველაზე ერთ-ერთ რისკ ფაქტორად მაინც ადამიანის ცნობიერება არის დასახელებული და უშუალოდ მძღოლის ქცევა ან თვითონ ტურისტის ქცევა, რომელიც შეიძლება საბედისწერო აღმოჩნდეს. აგრეთვე არის სპეციალური წესები, რომელიც ნაცნობებთანაა დაკავშირებული, თუნდაც როგორც ფეხით მოსიარული ტურისტისთვის, ასევე იმ ტურისტისთვის, რომელიც ავტომობილით გადაადგილდება. ან ველოსიპედით. ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ სხვა ქვეყნების პრაქტიკაში გვაქვს, რომ ტურისტები, რომლებიც ავტომობილებს ქირაობენ, სვავენ და ანუ ნაცნობი გადაადგილდებიან. თუმცა ეს სტატისტიკა ჩვენ არ აქვს საქართველოში, ამიტომ არ ვიცით ჩვენ ტურისტები ანუ გადაადგილდებიან თუ არ გადაადგილდებიან. გასაგებია. უნდა ესე ვთქვათ დარეგულირდეს. ირაკლი, მხოლოდ ტურისტებზე რომ არ გამოგვივიდეს ახლა საუბარი, ზოგადად ინფრასტრუქტურა არის ქვეყნის პრობლემა და ამ კუთხით დღემდე მაინც მოუგვარებელ საკითხად რჩება ხშირ შემთხვევაში ქვეითებისთვის ზებრა გადასასვლელების არარსებობა ან აი გამადიდებელი გაცვეთილი ზებრები რაღაცა პრეისტორიულ ხანაში თუ მიხვდები რომ აი აქ შეიძლება ზებრა იყო. მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზე მინდა კითხოთ. რა შეგვიძლია ჩვენ, აი ხშირად გამიგია და მithქვავს შენ მეგობრებისთვისაც რომ წუწუნებ და ჩხუბობ. გააკეთე რაღაც შენ, დარეკე ან მიდი ან მერიაში ან მუნიციპალიტეტში, როგორც ხდება და მოითხოვე რომ აი აქ საჭიროა ზებრა, მაგალითად სკოლასთან არ არის გადასასვლელი და ასე შემდეგ. რეალურად რისი უფლებები გვაქვს რომ შევახსენოთ ამ ეთერის საშუალებით ტელემაყურებლებს. ჩვენ რა შეგვიძლია ჩვენი წვლილი შევიტანოთ, თქვათ აი ამ ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებაში. რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია პრობლემის იდენტიფიკაციის შემთხვევაში მიმართოს მუნიციპალიტეტს ან მერიას გამგეობას კონკრეტული პრობლემით, თუმცა თუ იქნება ეს ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც რაღაც სპეციალურ ხელმოწერით მიმართავენ, ეს ძალიან კარგი იქნება. ვინაიდან ხშირ შემთხვევაში ხდება ისე რომ თუ ზებრა გადასასვლელი არ არის დახაზული,
მაგრამ ადამიანები მაინც გადადიან იმ ადგილზე. ანუ არ არის დახაზული, მაგრამ თითქოს გათელილი ბილიკივით არის მიჩვეულია ხალხი. ხშირ შემთხვევაში იქაც ზებრას აკეთებენ, არა ეს ჩვეულებრივი პრაქტიკა არის საგზაო. ანუ ესე იგი მოითხოვს ეს ადგილი რა თქმა უნდა, რახან მოითხოვს, უნდა გაკეთდეს და ეს უნდა იყოს ადამიანებისთვის მორგებული და არა მაგალითად ავტომობილებისთვის, რომლებსაც წვეტა არ უნდათ გზაზე რომ გააჩერონ და არაკომფორტულად. ამ დროს რას ვაკეთებთ, ირაკლი? ვთქვათ, მივდივარ მერიაში, კონკრეტული ქალაქის და განცხადებას ზებრის აუცილებლობაზე, რომ ადამიანები გადაადგილდებიან ამ ადგილზე და ძალიან ბევრი ხალხი მოძრაობს და აუცილებელია ზებრა გადასასვლელის დახაზვა, შესაბამის სამსახურები ამ ადგილს შეისწავლიან, კონკრეტული ნაკადების დათვლა მოხდება და შეიძლება იმ მოთხოვნილ კონკრეტულ წერტილზე თუ არ გაკეთდა, გვერდით მაინც გაკეთდება. მაგრამ ვადები არსებობს? თუ შეიძლება ვადები ესე კონკრეტულად ზებრის დახაზვაზე არაა დაწესებული, თუმცა იქაც რაღაც გარკვეული ვადები აქვთ ეს მუნიციპალიტეტში უნდა გარკვეულ მუნიციპალიტეტებს, რადგან იქ ტენდერის გამოცხადება თუ უკვე აქვს ტენდერი გამოცხადებული ამ ზებრაზე და იმას შეუძლია დახაზოს, ხო კარგი თუ არა და შეიძლება ხელთავიდან უნდა გამოაცხადოს, მთელი პროცედურებია, თუმცა ეს არ არის რთული და ძნელი რომ გაუკეთებადი, ესე რომ ვთქვა. ცნობიერების ამაღლებაზე რომ ვსაუბრობთ და მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ რომ ჩვენც რაღაცები გავაკეთოთ, არ შეიძლება ყველაფერი დავავალოთ რაღაც გარკვეულ ორგანოებს. მაგალითად, ჩემს სახლთან არაჩვეულებრივი გამწვანების კუნძული გააკეთეს და ალბათ იმის გამო რომ ზებრა ახლო-მახლო არ არის, ბალახი არ ამოვიდა, იმიტომ რომ სულ ესე გადატკეპნეს. გადათელეს. აი ესეთი რაღაცების ხო ჩვენც უნდა ზოგჯერ მივხვდეთ, რომ იქ როდესაც ლამაზი კუნძული გაკეთებული, შეიძლება ოდნავ ორი ნაბიჯით გვერდზე გადავიდეთ და შორს რო არ წავიდეთ, ვაჟა-ფშაველას გამზირს არის ძალიან მოუწესრიგებელი, იქ მთელი რიგი ამ წინასწრებოდა, მთელი რიგი შეჭრები არის, სადაც ადამიანები გამოდიან და პირდაპირ გაჩერების პირდაპირ იქნება თუ გზის სავალი ნაწილის პირდაპირ და არ ზებრა არ არის დახაზული, მაგრამ მათ უფლება აქვს გადავიდნენ და ხშირ შემთხვევაში კონფლიქტებიც ხდება. გაჩერებაზე უნდა კითხოთ, მაპატია გიორგი არ დაგაცადა საუბარი. ყველაფერი რომ გამწვანდა და ტოტები რომ გაიფურჩქნა, ხშირად ეფარება ხოლმე შუქნიშნებს. და საგზაო ნიშნებსაც მათ შორის. და აი აქ იწყება მოკლედ ძალიან ცუდი ამბავი, იმიტომ რომ მოდის ჯარიმები, არა და შუქნიშანზე არ ჩანს, იქ მწვანიანთია თუ წითელი, ისე არის ეს ხეები და ტოტები გადმოფარებული. ნუ ამას სპეციალური გადაბებული სამუშაოები. მიჭრა-მოჭრა როდის იწყება? გადაბებითი სამუშაოებისთვის კონკრეტული პირები არიან ამისთვის პასუხისმგებლები ან კომპანიებს აქვს გადაბარებული, რომელმაც უნდა მოაწესრიგონ, თუმცა ამ კომპანიების კონტროლი როცა არ ხდება, ეს კომპანიების თავს არიდებენ, ვინაიდან მათ ფინანსური დანახარჯი უფრო ნაკლები აქვთ. შესაბამისად, მაინც კონტროლის მექანიზმამდე ვიდრე ვიღაცა უნდა იყოს პიროვნება გამოყოფილი და იგი უშუალოდ უნდა აკონტროლოს ამ სიტუაციას. იყო ეს პრობლემა ძალიან ნათელია და ყველანი ვხედავთ, როგორც თბილისში, ისევე რეგიონებში. მე პირადად კახეთის გზატკეცილზე მინახია მსგავსი პრობლემები, რომ ნიშნები საერთოდ არ ჩანდა და მთლიანად ბუჩქს ჰქონდა ნიშნები ესე ვთქვათ გადაფარული და არანაირი სტანდარტები არ იყო დაცული. ნუ პრობლემა რჩება, მაგრამ ამ პრობლემას უნდა მოგვარება და კონკრეტული ადამიანების გასაგებია. აი აღარ დაგვრჩა დრო, მაგრამ მინდა რომ გთხოვოთ მოკლედ გვიპასუხოთ, იქნება ხშირად მსმენია ასეთი რაღაცაც. აი მაგალითად შეიცვალა საგზაო მოძრაობის წესი კონკრეტულ ქუჩაზე ან ქალაქში, კონკრეტულ მონაკვეთზე და არ არის ინფორმირებული ამის შესახებ საზოგადოება და ისევ მისდით მათ შეიძლება ჯარიმები. აი ეს რა მოვლენაა? ან სად არის აქ აღსრულება, ასე უსამართლოდ შეიძლება მოექცე შენ მოქალაქეებს? აქ რთულად არის საქმე, გეტყვით, როცა გზის დიდი მონაკვეთი და დიდი ცვლილებები ხდება, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რა თქმა უნდა, ტელევიზიის საშუალებითაც მოსახლეობას ინფორმაცია მიაწოდო ან რადიოს საშუალებით. თუმცა არის პატარა მონაკვეთები, სადაც მაგალითად დროებით იცვლება მოძრაობის სქემები. ამასთან მიმართებით გაფრთხილება უნდა დაიწყოს ძალიან ადრე მთელი ციმციმებით, მაგალითად ევროპულ ძალიან ბევრ ქალაქში თუ რაღაც ნახევარი კილომეტრი არის ესე ციმციმები ჩალაგებული და აფრთხილებენ რომ აქ შესულია მოძრაობა მთელი წარწერებით და მძღოლები უკვე ხვდებიან რომ რაღაცაშია საქმე და უკვე აღარ არღვევენ. თუმცა ხშირად ჩვენთან ესე არ ხდება. კონკრეტულ ადგილებში შეიძლება რაღაც რამდენიმე დღე დაყენებული იქნეს საპატრიო პოლიციის ეკიპაჟი და უშუალოდ მან ესე რომ ვთქვათ ხელით მიუთითოს ამ საფრთხის შესახებ და აი იქნებ იმ დღეს არ გავიარე მე რო დგას და მე გავიარე როცა აღარ კარგი. ბევრი პრობლემაა ირაკლი. პრობლემა რჩება სამწუხაროდ. ვერ ამოვწურავთ ერთ გადაცემას. ვერ ამოვწურავთ. კიდევ მოგვიწევს თქვენთან შეხვედრა. მადლობა, შევახსენოთ ტელემაყურებელს, ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი.